საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ფინეთიდან სამშობლოში გუშინ საღამოს დაბრუნდა. მას თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მრევლი დახვდა. აეროპორტიდან ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში მიბრძანდა. ტაძარი მოილოცა და იქ შეკრებილი მრევლი დაუცა. საქართველოს ველოდებოდა უწმინდესის ჩაუნძამებას. დღეს აქ ორი პიროვნება ჩაუნძანდა. ჩვენ ნახეთ ორივე მათგანის შემოსვლა საქართველოში და ნახეთ თუ როგორ შეხვდნენ ერთს და ნახეთ ისიც თუ როგორ შეხვდნენ მეორეს. უდიდესი ბედნიერება არის, რომ მშვიდობით, კარგად, კეთილად დაგვიბრუნდა ჩვენი პატრიარქი. როგორც პატრიარქი ბრძანებს, ჩვენ მართლა არ შეგვიძლია უმისოთ და მას არ შეუძლია უჩვენოთ. ამის ნიშანი იყო ზუსტად ის, რომ ესეთი მთელი დღის გადაღლილი მობძანდა სამებაში და მაინც მოგვინახულა და დაგულოცა მთელი ერი.